ჩვენ არ ვაპირებთ აღმოსავლეთით გაფართოებას. სწორედ ამას ამბობს მონროს დოქტრინა. მას რას ვაკეთებთ, როცა ნატოს გაფართოებას ვცდილობთ უკრაინასა და საქართველოში? გეტყვით, ვაკეთებთ იმას, რაც ლორდ პალმერსტონმა სცადა 1853 წელს ყირიმის ომში. რუსეთის გარშემორტყმა და შავი ზღვიდან მისი განდევნა. აი ეს არის იდეა. და მაშინვე მაიდანის გადატრიალების შემდეგ, რომლის აქტიური მხარდამჭერი იყო ჩემი კოლეგა ვიქტორია ნულანდი, რომელიც ახლა კოლუმბიის უნივერსიტეტში დიპლომატიას ასწავლის. წარმოუდგენელია. ჯორჯ ორუელსაც კი არ დაესიზმრებოდა მსგავსი რამ. You cannot make this up. Even George Orwell did not imagine such a thing. Anyway, she teaches diplomacy together with Hillary Clinton. It's so weird. Anyway, the coup came. გადატრიალების შემდგომმა მთავრობამ განაცხადა, ჩვენ არ ფიქრობთ, რომ რუსებს ყირიმში ყოფნა უნდა შეეძლოთ. ეს ხომ მათი საზღვაობაზე იყო 1783 წლიდან. არ დავიწყებ წლების დათვლას. აი ეს იყო იდეა, პალმერსტონის იდეა, ბჟეზინსკის იდეა. ეს არ არის მონროს დოქტრინა. ეს არის მოვალთ და პირდაპირ სახეში დაგარტყამთ. That's not the Monroe Doctrine. That is, we will be in your face, right up to your face. We will annoy you. როგორც რენდ კორპორაციამ დაწერა 2019 წელს ერთ-ერთ ყველაზე აბსურდულ, საშიშ და არაგონივრულ ამერიკულ საგარეო პოლიტიკის დოკუმენტში. ეს არის როგორ გავაღიზიანოთ რუსეთი 27 სხვადასხვა გზით. მართლა ამისთვის ვუხდით მათ, როგორ გავაღიზიანოთ ბირთვული ზესახელმწიფო, რომელსაც 6000 ბირთვული კობინი აქვს. და შემდეგ გაგვიკვირდეს, რატომ არის განკითხვის დღის საათის ის არის შუაღამემდე 89 წამის მოშორებით. ეს ხალხი შეშლილია. მართლა, ეს ძალიან საშიშია. These people are crazy. Honestly, it's very, very dangerous. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.